გამარჯობათ მეგობრებო, მე ნიკა გეთიაშვილი ვარ და დღეს ვიდეოში სტუმრად გვეყოლება E30X5. Ani concretul automobili aris meure tau bisic scutir romelis camundioda. Oria ta suiz lidan, oria ta stamet lamde, oria ta sat el siuque restylingi camuida. Ani concretul modeli ki gahlaut, oria ta sruatlis, ara restyling modeli, odhidaruat zrauit. Ani concretul automobili gahlaut, megobrevo, M paketi individuali, esararis seriul lit armoe bis x scuti. Განახებთ ვიდეოში მის კომპლექტაციებს და შესაძლებლობებს. Რაც შემიძლია თქვა, ვიზუალურად არის ძალიან კარგად, კარგად გამოიყურება. ჩვეულებრივი სტანდარტული კომპლექტაციისგან განსხვავდება იმით, რომ უფრო აგრესიული და სპორტული ბამპერი უყენია. Ну, ფარებიც მომწონს, ქსენონები იდეალურია. ჩემს გემოვნებაში ჯდება. Ანუ არაფერს არ დავამატებდი, ჩემი აზრით. Მანქანას აქვს იდეალური ფორმები და მომწონს მთლიანობაში. Ძალიან კარგია. Რაც უნდა მეთქვა კიდევ, ხო, ანუ კანტები გვაქვს მეგობრებო, ეს დამატებული ჩვეულებრივი კომპლექტაციისგან დამატებული, ასე ვთქვათ, ფარფლები, ფენდერები, როგორც ეძახიან, გამოწეულია და ამ პაკეტებში მეგობრებო, ეს თავის ფერში არის ხოლმე ყოველთვის შეღებილი. Გავყვეთ მეგობრებო, გვერდზე კანც, როგორც ხედავთ, ფენდერებს მიყვება კარნიზი, ეგრეთ წოდებული კარნიზი, რომელიც ძალიან მომწონს, ეს ლამაზად მიყვება, ანუ ჩვეულებრივ მოდელებში ზოგჯერ აქ ფეხის დასადებებიც გვაქვს ხოლმე, მაგრამ კონკრეტულად ამ შემთხვევაში, რადგან ამ პაკეტია, არ გვაქვს ფეხის დასადები, ეს ლამაზად იყובה, რა ვიცი, კარებიც მომწონს. Ასევე მეგობრებო გვაქვს Keyless Go და ასევე ავტომატური კარების გაღება და დაკეტვა. Როდესაც მანქანა დაკეტილია, ხედავთ ახლა რომ დაკეტილია, ერთხელ მივალ გამოვწევ, გაიღო და გაიღება ეს კარი. Ასევე უკანა კარებებიც მუშაობს. Ჩვეულებრივ იღება, იკეტება. Ასევე რაც ძალიან მომწონს, მას აქვს soft close door, ანუ ავტომატურად კეტავს. Ძალიან მომწონს, მაგარი ნავაროტკა. Გადავინაცვლოთ ახლა უკანა ნაწილზე, ანუ ეს გამოწეული ფარფლები აქ უკან საკაიფოთ არის, ანუ ეს დისკიც აუსებს, გამოწეულია, ანუ ყველა ვარიანტში მეგობრებო, ანუ 18-იანი დისკები რო დააყენოთ, ამ პაკეტზე შიგნით შევარნილი იქნება და ძალიან უშნო იქნება, ეს 20-იანი უზარმაზარი დისკები და საბურავები აუსებს და კარგ დგომას განაპირობებს. ტრასაზე 315 არის სიგანე, 315-25-ზე წარმოიდგინეთ, რამხელა საბურავია. უკან ამ პაკეტის ბამპერი გვაქვს ჩვეულებრივთვისგან განსხვავებით, ძალიან ლამაზი დიდი მაყუჩი გვაქვს, რომელსაც ასევე ძალიან სასიამოვნო ხმა აქვს. Რა ვიცი, უკან ძალიან კარგი ტრაკი აქვს, ესე დიდი სქელი ტრაკი აქვს, მომწონს. Მოდი საბარგულში ჩავიხედოთ და ნახოთ რამხელა სივრცე გვაქვს. Ძალიან დიდი საბარგული გვაქვს მეგობრებო, მინდა გითხრათ, აი უზარმაზარი, თან ესკამებიც იწევა და შეგიძლიათ ძალიან მეორი რამ ჩადოთ. Ასევე ესეც გვაქვს, ფარდა თუ რავი, რასაც ძახიან, მუშაობს. Აქ ჩავიხედოთ რა გვაქვს. Როგორც ხედავთ მეგობრებო, სათადარიგო საბურავი გვაქვს. Კარგია. Ჩვენი კონკრეტული ავტომობილი დამაუწყდა, რომ მეთქვა, რომ არის ევროპული და ევროპულებს მოყვება, ამერიკულებს სამწუხაროდ აღარ მოყვება და რამფლეთ ტაიერებით გამოდის. Ერთი რაც უნდა ვთქვა, ის არის, რომ აი ესეთი კომპლექტაციის მანქანა, რაც რამე არსებობს X5-ში მეგობრებო, ყველაფერი აქვს, მაგრამ ელექტროსაბარგულის გაღება დაკეტვა არ აქვს და რა ვიცი, ცუდი არომ არ აქვს, მაგრამ იმდენად კომფორტული და იმდენად ფუნქციონალურია ეს მანქანა, რომ
ეს რა ვიცი, არავის არ ადარდებს, მე მგონი აქვს თუ არა ავტომატური დაკეტო ან გაღება. ახლა უკან სავარძელი ნახოთ როგორი გვაქვს. Საკმაოდ დიდი ფართი გვაქვს მეგობრებო. Რა ვიცი, კარგად ვცი, უარბილია, კომფორტულია, ალბათ ყველა ზომის ადამიანი დაეტევა უკან. ძალიან კარგი კომფორტია, რა ვიცი, ტყავი, მასალა, რა ვიცი, ყველაფერი კარგია. აქ ფარდა გვაქვს, რაც ძალიან მოწონს. Ნუ ყველა იქს მოყვება, მე მგონი როგორც ვთქვი, ეს ფარდა და ასე ვთქვათ, გასაკვირი არაფერი არ არის. 4-ზონიანი კლიმატ კონტროლი გვაქვს, რაც ასევე კარგია. მონიტორი გვაქვს, მეგობრებო, რაც კარგია. შორ გზაზე სამგზავრო შეგიძლიათ ნებისმიერ რამეს უყუროთ ან მოუსმინოთ მუსიკას. უკანა სავარძლების გათბობა გვაქვს, მეგობრებო, რაც დამატებით კომფორტია, ასე ვთქვათ. პანორამა ჭერი გვაქვს. Ძალიან კარგია შორგზაზე, ასე ვთქვათ, გაერთობა ადამიანი არ დაიღლება და რა ვიცი, მთლიანობაში ძალიან კარგია. ხელის დასადებიც გვაქვს და ჭიქის ჩასადებებიც, რაც მასიურია და ორი ადამიანის ჩვეულებრივ ხელს დადებს და რა ვიცი, კარგია, მომწონს. ასევე მეგობრებო, არსებობს X-ები, რომელსაც მესამე რიგი სავარძლები ეშლება უკაი. აქ პატარა ესეთი შეჭრილივით აქვს. აი აქ თუ ნახავთ რომ ეს შეჭრილი აქვს სავარძელს, ესე იგი მას უკან მესამე რიგი სავარძლები აქვს. ახლა უკვე კაპოტქვეშაც ჩავიხედოთ და ნახოთ რა გვიდევს კაპოტქვეშ. ულამაზესი 4 და 8 N62 B48 ძრავი, რომელიც გამოიმუშავებს 350 ცხენის ძალას და 475 ნიუტონს. 0-დან 100-მდე სჭირდება ამ მანქანას სასაჩქარებლად დაახლოებით 6.5 წამი და ანუ ამ მასისთვის, რომელიც არის საკმაოდ კარგი. წონაში არის 2 ტონა 200 დაახლოებით და რა ვიცი, მთლიანობაში საკმაოდ კარგად დადის რა. აი რაც მინდა აღვნიშნო, აი ვიზუალურად არის ძალიან კარგად გაფორმებული ეს ძრავის ხუფი რა. აი ეტყობა რომ დიზაინერებმა ამაზე იმუშავეს და აი რესპექტი ჩემგან BMW-ს რა. ანუ ძალიან კარგად გამოიყურება და არ არის ესე მიგდებული და მოგდებული რა. საკმაოდ გამძლე ძრავია მეგობრებო, მინდა გითხრათ. ანუ არ არის არც ესე მალფუჭებადი ძრავი. ასევე გეტყვით რომ არ უყენია ელექტროწყლის პომპა და ამისგან დასვენებული იქნებით თუ შეიძლება ამ ძრავს. ანუ რატო გადავწყვიტე რომ ზოგადად 4 დარო გადამეღო, რადგან 3.0-თან შედარებით დადის ბევრად კარგად და წვაში 2-3 ლიტრით მეც წავს რა და დამიჯერეთ ის 2-3 ლიტრი ღირს ამ სიამოვნებას. სან 4 დაროები მეგობრებო არის უფრო კარგი კომპლექტაციებით და ასე ვთქვათ უფრო გაგისტორდებათ. უკვე მართვაზე გადავიდეთ და ვნახოთ როგორ დადის ჩვენი X-ი. საკმაოდ კარგი ხმა აქვს მეგობრებო ამ მანქანას, არ ვიცი ხა შემოდის თუ არა, მაგრამ სასიამოვნო ხმა აქვს ნამდვილად 4 და 800. ნამდვილი 8 ცილინდრიანი ხმა არის. გადავიდეთ უშუალოდ მარფაზე. პირველი მეგობრებო, საჭის თავზე ვარ და მინდა აღვნიშნო რომ ძალიან კარგი საჭე გვაქვს, ლამაზია, სტყავი, აი ძალიან ხარისხიანი, აი რო ვეხები, ანუ soft leather არის რა, ანუ სიამოვნებს, რბილი ტყავია და აი მთლიანობაში კარგია რა, ანუ კარგად მაზის ასევე ხელში. ასევე მინდა აღვნიშნო რომ ანუ რბილი საჭე გვაქვს მეგობრებო, ანუ ძალიან მარტივი არის ამ მანქანის მართვა. აი ნახეთ ორი თითით, შეიძლება ერთი თითითაც respect, ანუ აქტიური საჭი აქვს მეგობრებო და ამის გამოც არის ეს. ჩვეულებრივი სტანდარტი X-ი განატარები მყავს და ცოტა უხეში არის ჩვეულ აქტიურ საჭესთან შედარებით. რა არის აქტიური საჭე? ასევე სანამ გადავიდოდეთ სხვა რაღაცებზე, აგიხსნათ, აი გავჩერდები. ანუ ჩვეულებრივ რულთან შედარებით ნაკლები ბრუნვის ჭირდება სრულად რომ დაკეცოს რული. აი ნახეთ, ჩვეულებროთ მიჭირავს და კაპ, ანუ ერთი კრუგი სჭირდება არც კი რომ ბოლომდე დაკეტოს და ჩვეულებრივ ჰიდრავლიკურ რულაოის ცოტა მეტი სჭირდება ერთ ნახევარი, მე მგონი რომ ბოლომდე დაკეტოს. Ну, გავაგრძელოთ ახლა. ხო, ანუ სავარძლებს მინდა შევეხო. აი ძალიან კარგი სავარძლები გვაქვს. ჩვენ გვაქვს კონკრეტულად ამ მოდელში comfort sedan-იები, ყოველთ არ ქვია მეგობრებო, ამ სავარძლებს comfort სავარძლები, რადგან აი მაქსიმალურ კომფორტზია გათვლილი. ანუ ყველაფერი მოძრაობს, აი გვერდები, თავი, ფეხების
გაწევა, შეწევა, აი ყველაფერი, ან თქვენ გემოზე ნებისმიერი ადამიანი ერთი სიტყვით რომ ვთქვა, აი ნებისმიერი ადამიანი თავის გემოზე მოირგებს ამ საორეს. არის ძალიან რბილი, ასევე ვიტყოდი რომ არის ვენტილაციანი ტყავის სავარძლები, ანუ ვენტილაცია რას ნიშნავს? ესე იგი ჩვენ გვაქვს როგორც გათბობა, ასევე გაგრილება ამ საორეს და ანუ ზამთარში ჩვეულებრივ თბილად იქნებით, ზაფხულში გრილად იქნებით. ჩვენი კონკრეტული მანქანა რომ გითხარით არის ინდივიდუალი, ანუ ეს არ არის სერიული წარმოების, ეს არის ქარხნიდან მოსული, ასე შეკერილ ტორპედოს ეძახიან, ნახეთ, ამ ტყავი არის გადაკრული, ეს ნამდვილი ტყავია და სროჩკები მიყვება. ანუ X-ში არის ძალიან იშვიათი ეს კომპლექტაცია. ასევე head-up display გვაქვს მეგობრებო, აი აქ head-up display, ვინც არ იცის რა არის, ანუ ჩვეულებრივ როც მივდივართ, ანუ შუშაზე ჩვენ ვხედავთ, კი რამდენი კილომეტრი საათით მივდივართ, ჩანს და ანუ ღამე ძალიან კარგი, ანუ მე მომწონს ყოველ შემთხვევაში და გამოსაყენებელი კომპლექტაციაა რა. გვაქვს ასევე მეგობრებო შავი ჯერი, ძალიან კარგი, აი მთლიანობაში ყველაფერი შავია და აი ძალიან კარგი აურა რა, აი სხვანაირი შეგრძნება, აი თითქოს უფრო რაღაც სპორტულა, ჯიპში კი უზივარ მეგობრებო, მაგრამ აი თითქოს უფრო სპორტული ჯიპია რეალურად რა, 4-8 პაკეტი, აი შეგრძნებები მაქვს დადებითი რა, ანუ ვერ აღვიქვავ რაღაც ზონძროხა ჯიპში თავს რა და აი ეგ მომწონს რა. რაც მინდა აღვნიშნო მეგობრებო, აი რაც მომწონს X-ის რა, X აქვს ძღოლზე მორგებული კომფორტი, აი ძღოლის სიამოვნებაზე არის ეს გაწვი, აი ვერაფერს ვერ უწუნებ კონკრეტულად ეხა აი ამ მანქანას, რადგან აი ყველაფერი მსიამოვნებს. საჭე კარგია, რბილი აქვს მეგობრებო, საჭე ლამაზია, მართვა იოლია, ასევე ელექტრო ამორტიზატორები გვაქვს მეგობრებო, ჰაირის ბალიშები და ცუდ გზაზე ძალიან კარგადაც დადის, ბუგაროკებზეც კარგად დადის და ჩვეულებრივ ამორტიზატორებთან შედარებით, როდესაც გადადიხართ ბუგაროკზეან რაღაცა ტრაქში პანჩურს არ გირთყოთ და ძალიან კარგია. ჩემ ბევრი ერიდება სხვათა შორის რომ შეიძინოს ელექტრო ამორტიზატორებზე, რადგან ფუჭდება და ასე შემდეგ. კი ფუჭდება მეგობრებო, მაგრამ სამაგიეროდ იმხელა კომფორტი და სიამოვნება რომ აი მე მირჩევნია რაღაც პირობიდან 2 წელიწადში ერთხელ გამიფუჭდეს და ვაკეთო და რბილათვია რომ ვიდრე არ გამიფუჭდეს და ტრაქში პანჩურებს მიიწყავდეს რა, ეს არის ჩემი სუბიექტური აზრი. მომწონს მეგობრებო ასევე ხელის დასასვენებელი, საკმაოდ დიდი ზომის არის, ორი ადამიანი ჩვეულებრივ ხელს დადებს და დაასვენებს. მოდით ჩავიხედოთ, გვაქვს აქ ტელეფონის ჩასადები, მაგრამ არა უნდა არ ხმარობს და საკმაოდ დიდი ფართი გვაქვს აქ, აუქსის შესაერთებელი გვაქვს და ფლეშკის შესაერთებელიც გვაქვს. ელექტრო ხელის მუხრუჭი გვაქვს მეგობრებო და ელექტრო ხელის მუხრუჭი შევეხედა ელექტროობაზე, მინდა გავამახვილო ყურადღება რომ ამ მანქანას კონკრეტულად რას ისუსტეც აქვს, ეს არის ელექტროობა. სავალი ნაწილები მეგობრებო ამ მანქანას არ უფუჭდება ხშირად. გადაცემათა კოლოფს მინდა შევეხო მეგობრებო, რომელიც არც ისე გამძლე არ არის ძრავთან შედარებით, ძრავი გამძლეა და გადაცემათა კოლოფი ვერ ქაჩავს რა. წარტყმები აქვს აი ყველა BMW-ს, აი X-ებში აქვს წარტყმები რა, არ არსებობს BMW S60-ებიც მეგობრებო, რომელსაც არ აქვს წარტყმები. ძველი X-ებში რა, აი პირობითად S60-ი რა, ანუ ძრავი კარგი იყო, გადაცემათა კოლოფი იყო ცუდი და ამის შემდგომ მოდელში უკვე პირიქით, ანუ ძრავი ვერ არის ისეთი მაგარი, მაგრამ გადაცემათა კოლოფი არის გამძლე. Ну, ეხა ვისთვის როგორ არ ვიცი, ვის როგორ ურჩევნია გადაცემათა კოლოფი იყოს კარგი თუ ძრავი, ჩემთვის პირადად მირჩევნია ძრავი იყოს უკეთესი, ვიდრე გადაცემათა კოლოფი. გავყვეთ აქ ორი ჯიქის ჩასადები გვაქვს მეგობრებო, რომელიც საკმაოდ დიჯიქის ჩასადებია, დამაფიქსირებლები აქვს, ანუ კარგია, ანუ იგრძნობა რომ აი ამაზეც ფული არის დახარჯული და ხარისხიანია. პარკინგ კონტროლი გვაქვს მეგობრებო, მოცურების საწინააღმდეგო გვაქვს, ნუ ჩვეულებრივ კლიმატ კონტროლი გვაქვს, სავარძლის გათბობა, გაგრილება, 80-იანი კლიმატი გვაქვს, ზეგანაც კი აღნიშნეს, მაგრამ არ უშოს მონიტორი, ეს ძველი სისტემა არის მეგობრებო, 2000 წლიან მოდელებში უკვე შეცვალეს ეს მენიუც და მონიტორიც, ეგრეთ წოდებული ციტ სისტემა ჩაანაცვლეს. ამ მონიტორს ერთადერთი მინუსი რაც აქვს რომ ფუჭდება. ასევე მეგობრებო უკანა ხების კამერაც გვაქვს, როდესაც უკან წასვლაში ჩავაგდებს ჩვეულებრივ ამოუვარდება თავის ზოლებიანად, ზრულის საჭეს როდესაც ვატრიალებთ, ეს ისებით მინისტა ძალიან კარგია. მომწონს როდესაც დეში ჩავაგდებთ ჩოლები მინისტა რაღაც სიჩქარეს რომ გადაცილდება, შემდგომ უკვე მენიუს უბრუნდება. Ну, რა ვიცი, ხმის იზოლაციას შევეხები მეგობრებო და ვიტყვი რომ საკმაოდ კარგი ხმის იზოლაცია გვაქვს. კონკრეტული ავტომობილები არსებობს დიზელებიც,
საკმაოდ კარგი ძრავები არის M57 ორი ტურბინით ამერიკული ვერსიები, მეგობრებო. საკმაოდ ცოტა წვავს, წვასაც შევეხები. დიზელები წვავს ქალაქში დაახლოებით 12-13 ლიტრს. საკმაოდ კარგი გაწევა აქვს იმ ძრავსაც, კეთდება, ანუ სულში ხელებს თუ ჩაუფათურებთ, ამოვიღებთ ცოტა მეტ ცხენს და იტანს ეს დიზელის ძრავები და შეგვიძლია. ჩვენი კონკრეტული 4-8 ქალაქში დაახლოებით წვავს 20 ლიტრს. Ну, каталогში კი უწერია, რომ სადღაც 17 ლიტრს წვავს, მაგრამ არ არის რეალურია. ჩვენი დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, მეგობრებო, ეს მანქანა არ წვავს 17 ლიტრს, 20 და ზემოთ. რათან ისეთი ძრავია, რომ აი გინდა რომ სუ ჩააჭიჟო რა, ანუ ეს ძრავი ითხოვს რომ ჩააჭიჟო, აი გადავაგდოთ დენში და ჩავაჭიროთ ბოლომდე. სტრაფი არ არის, მეგობრებო, მაგრამ ანუ GP-ა რა და GP-სთვის აი წარდგენებზე წაარტყა რა, ცოტა უჭირს, აი მა ეგ პრობლემები აქვს, აი ამ კაროპკებს წარდგენები ახასიათებს. კონკურენტებს მინდა, მეგობრებო, შევეხო. X-ის პირდაპირი კონკურენტი არის ML-ი. ამ ML-ს თუ შევადარებთ, აი რა ვიცი, ცოტა რთულია, ეხა ინდივიდუალურია რა, ეხა რადგან BMW მყავს, იტყვით რომ BMW-ში ნიკიაო და ასე შემდეგ მიკერძოებულიო, მაგრამ აი რეალურად ML-ს, მეგობრებო, ამ ხელა კომფორტი არ აქვს რა, აი სუ სხვა დონეა, აი არ ვიცი, გემონებაზე არ დაობენ ინდივიდუალურად, ზოგს ML-ი მოსწონს და ასე შემდეგ, მაგრამ ობიექტური რომ იყო, მეგობრებო, აი X-ი მე ბევრად მირჩევნია. ანუ იმასაც ვიყოლიებდი, არ არის პრობლემა, მაგრამ რომ დამიდოთ ML-ი და X-ი, რა თქმა უნდა, X-ს ავიღებდი რა. ანუ რა ვიცი, ძალიან დიდი კომფორტს მანიჭებს ეს ავტომობილი, თან უზარმაზარი 20-იანი დისკები და საბურავები გვიყენია და აი მოსახვევში ისე შედის, ის შედის, რომ აი საერთოდ გადახრა არ აქვს და ML-ს კიდევ ახასიათებს მოსახვევში, როდესაც შედიხართ, აყირავება და ასე შემდეგ რა. თქვენ თუ გგონიათ, რომ ML-ი, მეგობრებო, არ არის მალფუჭებადი, ძანაცდებით, იმასაც უფუჭდება რაღაც რაღაცები და არ არის ისეთი გამძლე, როგორც სხვებს გგონიათ, რომ აი Mercedes-ის GP-ია და არ გაფუჭდება ML-ში, მეგობრებო, ეგ დაიუწყეთ რა, ML-ს ფუჭდება რა. როგორც რა პრობლემებიც ამას აქვს, რაღაც თავის გარკვეული პრობლემები, ემელსაც რაღაც თავის გარკვეული პრობლემები ახასიათებს. საბოლოო ჯამში მინდა ვთქვა, რომ აი ვიყიდი თუ არა, უეჭველი ვიყიდი რა, დაახლოებით კონკრეტული ავტომობილი შეგიძლიათ შეიძინოს 10000-ის ფარგლებში. 10000-ის ფარგლებში აი ვერც ვიხსენებ, აი სხვა რა უნდა იყიდო, ნუ ან ML-ი უნდა იყიდო, ან ეს უნდა იყიდო. ნუ თუ განვიხილავთ, ანუ luxury mid size SUV, ანუ რეალურად X-იც და ML-იც, მეგობრებო, არის luxury car რა, ანუ ამერიკელებისთვის პირობითად ფუფუნების საგანი არის BMW და Mercedes-ი, რომელიც არ არის ხელმისაწვდომი ყველასთვის სამწუხაროდ საქართველოსში, ანუ ართულიან მაინც და მაინც ასე ვთქვათ luxury-ს, ანუ luxury-ს ფუნქცია რატომღაც საქართველოსში დაკარგული აქვს რა, ამ X5-ს და ML-ს. მინდა გითხრათ, რომ ასევე ჩვეულებრივ ბენზინის 3.0-იანი ძრავებიც გვაქვს. კი აღნიშნე წეგან, მაგრამ კიდევ ვიტყვი, რომ მხოლოდ და მხოლოდ 2-3 ლიტრი გვაქვს განსხვავება, მაგრამ ჯობია 4.8 იყიდოთ, რადგან უფრო უკეთსაც დადის და რა ვიცი, 2 სადაც 17 წვავს, იქაც 20 რო დაწვას, მე მგონი პრობლემა არ იქნება რა. იქ 3 ლიტრი დაიგიდეთ რა. ანუ ყოველ შემთხვევაში მე 4.8-ს ვიყიდი ყველა ვარიანტში, თან უფრო კარგი კომპლექტაციებიც გვაქვს და აი ჩოლებრივი კომპლექტაციას რო შევადაროთ, რა აი სრულიად სხვა მანქანაა რა. ჩოლებრივი კომპლექტაციაში, მეგობრებო, რული სხვა გვაქვს, სავარძლები სხვა გვაქვს, დისკები სხვა გვაქვს, ბამპერები სხვა გვაქვს. მთლიანობაში, მეგობრებო, ეს ყველაფერი კი, რა თქმა უნდა, ფასს განაპირობებს, მეგობრებო, დაახლოებით 2-3000-ით ძვირიღირს ამ პაკეტი, ჩოულებრივ არა ამ პაკეტთან შედარებით, მაგრამ დამიჯერეთ, ჯობია თავიდანვე გადაიხადოთ ის 2-3000 და ეს კომფორტი მოგანიჭოთ, ასე ვთქვათ. ანუ რეალურად მანქანას იმით უყიდულობთ, რომ კომფორტი მოგვანიჭოს და ანუ ყოველდღიურად გადავაადგილდებით ამ მანქანებით, ნუ თქვენი მანქანებით პირობითად. ანუ როდესაც ყავს, მე ასე ვთქვი, რომ როდესაც ყავს მანქანა, უნდა მიიღო მანქანისგან მაქსიმალური სიამოვნება რა. ჩოლებრივი კომპლექტაცია პირდაპირ ვიძახი, რომ
ai am siamonebas ar moganichebt tu ginat rom martla gaigot ra aris x-is komforti da siamoneba unda iqidot 4 da 8 im paketi maksimaluri komplektatsiit rom miqvdet ra aris realurat BMW anu chovlebrivi BMW im komforts ari zleva rats rasats im paketi aris sruliad ganskhovebuli mankana ra rogorc interierit aseve eksterierit da ai ძალიან დიდი სხვაობა არის რა ერთი სიტყვით გირჩევდით 10000 ფარგლებში მეგობრებო ვფიქრობ რომ ერთ-ერთი საუკეთესო GP-ა რა ყოველ შემთხვევაში მე 10000-ად ამ მანქანას გირჩევდით და იმედგაცრუებული მეგობრებო ნამდვილად არ დარჩებით ამ მანქანის შეძენით სტრაფია ნუ GP-სთვის დამაკმაყოფილებელია ყოველ შემთხვევაში ერთი მინუსი აქვს ის რომ წვავს ბევრს 20 ლიტრს აი ოღონდ რომ ეკითხათ ანუ რას შეიძენდით თო ანუ შევიძენდი იგივე კომპლექტაციას ოღონ დიზელს ანუ რადგან დაახლოებით 40-50%-ი გვაძლევს საწვავის ეკონომიას. Ну, ეხა GB-ს ამბავია, მეგობრებო, თუ ვერევით, მაგალითად 4-8-ის საწვავს, რა თქმა უნდა 4-8 ჯობია, ну, ზოგს არ მოსწონს ეს დიზელის რაკრაკი და ამავე დროს, მაგრამ ისეთი ხმის იზოლაცია გვაქვს, მეგობრებო, დამინჯერეთ ის დიზელის ხმა არ შემოვა რა. Ანუ თუ ხელფასი მექნებოდა იმდენი, რომ 4-8-ში ჩამესხა საწვავი უეჭველი 4-8-ს იგი ხოლო თუ გინდა რომ ეს კომფორტი ყველა ეს კომფორტი მივიღოთ და იყოს შედარებით ეკონომიური შეიძლება დიზელი. დღეისათვის მეგობრებო სულ ეს იყო, იმედია ინფორმაციული იყო ეს ვიდეო და გამოგადგებათ რაიმეში. ვისაც არ გამოგიწერიათ ჩემი არხი მეგობრებო, გამოიწერეთ, დაალაიქეთ, გააქტიურეთ ზარის ხილაკი, დააკომენტარეთ რა მოგეწონათ, რა არ მოგეწონათ და ვეცდები შემდეგ ვიდეოებში გამოასწორო რაიმე შეცდომა თუ დაუშვი და დაწერეთ რა მანქანა გადავიღო. დღეისათვის სულ ეს იყო, ავამაგრათ დროებით.